მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე ისევ და ისევ. Და თქვენთვის გაიშლება ოშო ზენ ტარო ასე თემაზე. Რა საჩუქარს გიმზადებთ სამყარო, რა მოდის სამყაროდან უახლოეს პერიოდში? დღე-დღეზე შეიძლება დღესაც. ხვალ, ზეგ, მოკლედ ძალიან ახლოს არის თქვენთან ბედნიერება. Როგორ ხედავთ თქვენ, რამდენად ხართ მზად, რომ დახვდეთ აი ამ რაღაცა საჩუქარ სამყაროდან და რა სახის საჩუქარი იქნება ეს თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში, ნახოთ აბა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ასრულდება ეს ინფორმაცია, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ყველას გვინდა რომ ვიყოთ ბედნიერი, ხო ესეა? თქვენს გსურთ რომ იყოთ ბედნიერი. Აი ახლა ვინც მიყურებთ, ვინც ყურადღებით, აი მთელი ყურადღებით ხართ ჩემკენ, ხო? თქვენი ყურადღება მოაქციეთ, აი ამ კონცენტრირება, ყურადღების კონცენტრირება მოაპყარეთ აი აქეთკენ, დასტისკენ. საითაც მიდის ჩვენი ყურადღება, ჩვენი აზრები, იქით მიდის ჩვენი ენერგიაც. კონცენტრირდით დასტისკენ, ჩაუთქვით თქვენი რაღაცა სურვილი და დანარჩენი უკვე არომიცის რა ინფორმაციაც იქნება. Შეიძლება თქვენთვის, შეიძლება კი არა, დავახმარ აი ამ ტაროსაც, ბიოველის ეთერული სხეულების ხედვის ტაროს. ეს დამჭირდება ენერგიების დასანახად, თუ რა ენერგიები იტრიალებს მომავალში თქვენთვის და რა სახის ბედნიერება მოდის, რა სიძლიერის, რა ინტენსივობის. ნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ სრულუფლებიანი გამომწერები და რომ არ გამოგჭირთ ხანდახან აი პირდაპირ ჩართვა, რომ ტარდება ხოლმე ტაროს არხზე. Კარგით, დავიწყოთ. Ესე იგი, რა ბონუსები მოდის თქვენკენ სამყაროდან, რა საჩუქარს გიმზადებთ ტარო, კი არა და რა საჩუქარს გიმზადებთ სამყარო. ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Ჯერ პირველ რიგში ეს შევეკითხოთ. Როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Ოფ, როგორი მომწიფებული ადამიანი ხართ, როგორი, იცით რა, რაღაც ერთი ცხოვრება უკვე გავლილი გაქვთ რა. აი მომწიფებული, დაფიქრებული, დასერიოზულებული, დაბრძენებული, გულნატკენი ასევე. მაგრამ ეს გულის ტკივილი არის დაკავშირებული იმ განსაცდელებთან და იმ გამოცდებთან, ხო? ეს არის ბუნებრივი ამბავი. გამოცდილებების გარეშე ადამიანი ვერ შედგება პიროვნულად. აი ეს დაიმახსოვრეთ პიროვნულად, რომ შევდგეთ, ამისათვის საჭიროა ცხოვრებისეული გამოცდილებების, ასე ვთქვათ, გავლა. ამან თქვენ არ უნდა შეგაშინოთ. თქვენ ჩანხართ აქ, როგორც აი მომწიფებული, იცით, აი სულიერად მომწიფებული, როცა ძალიან ბევრი რამე უკვე წარსულშია, ამას თქვენ აცნობიერებთ უკვე და ჩანხართ თქვენ აი ასეთნაირად. შეიძლება ითქვას, რომ მეორე ცხოვრება იწყება თქვენ, მე ახალი ეტაპი, ახალი ცხოვრება, ახალი შემართება და თქვენ ამისთვის მზადხართ. თქვენ ამისთვის მზადხართ, რომ მეორე ცხოვრება დაიწყოს თქვენს, ნუ, თქვენს ბედის ხაზზე, ასე ვთქვათ, ესეა. ნახოთ ახლა შევხედოთ აბა, როგორი განწყობით ხედავთ თქვენ ტარო, როგორი განწყობით ხედავთ. განწყობა უნდა იყოს მშვენიერი, უნდა იყოს, ну, რა თქმა უნდა, აი ამ ფონზე, რაც დაინახა ტარო, რომ თქვენი სიბრძნე, თქვენი სიმწიფე, თქვენ უნდა იყოთ პირიქით, პოზიტიურად გამართული ბეჭებში, თქვენ სხვებზე უფრო ბევრი გაქვთ უკვე ნანახი, წარმოიდგინეთ, რამდენად წინ ხართ ცხოვრებაში, ხო? თქვენ სხვებზე უფრო ბევრი გაქვთ ნანახი და უკვე გამობრძმედილი ხართ ცხოვრებაში, გამობრძმედილი. აბა ვნახოთ ერთი თქვენი განწყობა, სამომავლო განწყობა ვნახოთ როგორი გაქვთ. ისევე სამოვიდა. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც აფასებს ბედნიერებას, რომელიც აფასებს ნათელ მომავალს. აი თქვენთვის არის ეხლა ეს დრო, იცით? აი რაღაცა ისეთ პერიოდს გადიხართ ეხლა, რომ აი ძალიან სამართლიანად, რომ იქნება აი ეს სიკეთეები, ეს ბედნიერება თქვენს ცხოვრებაში, რაც მოდის თქვენთვის. დამსახურებულად მიიღებთ, რაც მოდის სამყაროდან, ახლო მომავლიდან. და თქვენ ხართ ამისთვის მზად. გასხივოსნებული ისეთი
ძალიან საყვარელი. Მაგრამ მინდა გითხრათ, წარსული ქონდათ ძალიან ისეთი მძიმე, არასასურველი, მაგრამ აი ამ წარსულზე თქვენ ასე ვთქვათ, პიროვნება დადექით ამისთვის ღირდა ნამდვილად. Ეს განსაცდელები. Აბა ვნახოთ ერთი თქვენი მომავალი, თქვენი მომავალი. Ასე ინტერესოა. Სამყაროსთან როგორ მეგობრულად გახართ, შემოკარგო თქვენ გწამთ სამყაროს უზენაესი ძალების. Გწამთ და ძალიან მეგობრულად არის თქვენთან. აი ეს იცით როგორი რაღაცაა? თქვენ მოყვებათ წარსულიდან აი ცოტა ნოსტალგიური რაღაცა ტონები ხასიათზე. ნოსტალგია. ხანდახან თითქოს გეჩვენებათ, რომ რაღაცა ჩიხში ხართ. ეს არის ფსიქოლოგიური პრობლემა და სხვა არაფერი. სხვა არაფერი. თქვენ უკვე ჩიხი აღარ აქვთ. თქვენ ჩიხი გამოვლილი გაქვთ უკვე. და ნუ იქმნით ახლა თქვენ თვითონ ხელოვნურად ფსიქოლოგიურ ენერგეტიკულ ჩიხს. ნუ იქმნით. ეს არის უკვე ვიზუალიზაციით ჩიხი. დაარღვიეთ ეს და თქვენს თვალწინ წარმოიდგინეთ ყველაფერი კარგი. აი ნახეთ. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, თქვენი ფიქრები, რომელიც მოდის ინერციით წარსულიდან, ეს უნდა მოიშოროთ თავიდან და დადგეთ აი ასე. პოზიტიურად. სამყარო თქვენთან არის. რა გაქვთ სანერვეულო? რაც ცუდი იყო, ის გადალახეთ. რა გაგიჭირთ აწი? ნახოთ რა მოდის თქვენთვის. რა მოდის თქვენთვის ბონუსის სახით, რას გიმზადებთ სამყარო, ნახოთ. ბონუსის სახით რას გიმზადებთ სამყარო, რა გაგიხარებთ გულს. ამოვიდა კიდევაც თავიდან დაბადება, რა საინტერესოა ხომ? როცა ადამიანისთვის აი მეორე სიცოცხლე იხსნება, იცით? რაღაც აი რეანიმაცია, რეაბილიტაცია. Ну რაღაცნაირად ახლიდან იწყებთ თითქოს თქვენ სუნთქვას. Ახალი ხედვა. ახალი ხედვა. აი ესე. ნახეთ აქ ჩანხართ თქვენ გაძლიერებული. აქამდე თქვენ გეძინათ. აქამდე თქვენ გულს გტკენდნენ, მაგრამ ეხლა უკვე სხვა დროა ეხლა. ეხლა უკვე თქვენ აღარ ხართ ის, ვინც იყავით. თქვენ ხართ ეხლა გაძლიერებული, დაჭკვიანებული, დაბრძენებული. ღვთის მადლით გაძლიერებული. აბა ნახოთ ერთი ეთერული სხეულების ხედვის ტაროს შეხედოთ, როგორ ხედავს თქვენს მომავალს. რა მოდის თქვენკენ? კარგი, ბედნიერი, სასიხარულო, პოზიტიური. რაც გაგაბედნიერებთ, ნახოთ. თუმცა უკვე დაწყებულია ეს გაბედნიერება, მაგრამ უნდა დავაკონკრეტოთ. აბა ნახოთ ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენთვის. ნახოთ ახლო მომავალში თქვენ იმსახურებთ ყველაფერს კარგს. აქ ჩანს თასების რაინდი, შეყვარებული მამაკაცი, კი ბატონო. თქვენ უკვე შეიძლება ეს პიროვნება დგას თქვენს გვერდით, ვინც გეხმარებათ, რომ გადახვიდეთ აი ამ რაღაცა პრობლემებიდან გადასვლაში და გეხმარათ ეს პიროვნება. ან შეიძლება დამოუკიდებლად ჩანს საერთოდ ამ სიტუაციიდან. მოკლედ თქვენ ტოვებთ აი ამ რაღაცა მძიმე წარსულს, გადადიხართ სამშვიდობო მხარეს. Ну, არ ვიცი რა ვთქვა. თქვენ ჩანხართ აქ გაძლიერებული. თქვენთან ლაპარაკი უკვე იმავე ენაზე არ შეიძლება. როგორც წარსულში გელაპარაკებოდნენ, თქვენ ეხლა იმდენად სხვანაირი ხართ. იმდენად დიდი ტრანსფორმირება მოხდა თქვენი სულის, რომ თქვენთან იგივე ენაზე დალაპარაკება უბრალოდ შეუძლებელია. თქვენ ხართ უკვე როგორ გითხრათ, უფრო პატივსაცემი. უფრო დასაფასებელი, უფრო ძვირფასი სულის ადამიანი, მენტალურად გაზრდილი, რაღაც მაღალ საფეხურებზე ასული, სულიერების დონეზე. გაძლიერებული. აი ესეთნაირად ჩანხართ თქვენ. რა უნდა იყოს, რა სიტუაცია უნდა იყოს, რომ თქვენ გაგდეხოთ? არა. სიტუაცია არ არსებობს. იმდენად დიდი სიბრძნეა თქვენში. თქვენს გვერდით მოიაზრება და ხედავს
Taro am pironebas. Vinunda iqos netan. Momavlidan modis, sheilba ukve aris is pironeba tkvens gverdit. Ai es, monetebis mepe. Monetebis mepia tkvens gverdit. Gadzlierebt es pironeba. Tkveni zurgia, tkveni simagrea. Es sheilba iqos tkveni meughle. Tkveni megobari mamakatsi. An situatsia, ubralot finansuri mkhare. Შეიძლება ესეც იყოს ფინანსური მხარე, რომელიც გაძლიერებთ. Ნახეთ, აი ესე ჩანს ეს სიტუაცია. ეს ადამიანი არის არაჩვეულებრივი, მინდა გითხრათ. Ნახეთ, თითქოს შარავანდედიც კი ადგას. Ეს არის აი უერთგულესი ადამიანი, უპატიოსნესი ადამიანი, შესანიშნავი მეუღლე, თუ მეუღლეთ მოიაზრება, შესანიშნავი мама თქვენი შვილებისთვის. Შესანიშნავი პიროვნება, რომელმაც მიაღწია თავის აი ამ წარმატებას, თავისი როგორ გითხრათ, თავისი ხასიათით, თავისი შეუდეკელი ხასიათით. Კეთილი. Კეთილი, უკეთილშობილესი ადამიანი, ქველმოქმედი. Აი რაც კი შეიძლება ითქვას, კარგი და დადებითი არის აი ეს მამაკაცი. Vnachot ekhla chven tkveni momavali da tkveni gmaqopileba vnachot tkveni momavali da tkveni gmaqopileba tkveni momavali da tkveni gmaqopileba vnachot ghtis madli ragatsas elodet chemo kargo ghtis madli modis tkventvis Da, ais koshmari, raz tkven periodulat gaxsendebat kholme. Es qvelaperi chaivlis tsarsulshi. Unikaluri arkanebi amodis. Da saertot es dasta, iseti adamianis nachukaria. Ai qoveltvis pozitivuri informatsia modis. Qoveltvis zalyan zalyan kargi informatsia modis. Da zalyan ai vendobi, vendobi rom როგორ გითხრათ, ჯერეთის ზუსტი ინფორმაცია მოდის ყოველთვის და არის თბილი, ძალიან შემბრალებელი, ძალიან აი ესეთი რბილი ინფორმაციები მოდის, პოზიტივი, აი პოზიტივი დასტა რა, აი დასტა პოზიტივი. Ხო, რა შეიძლება ახლა თქვენთვის პროგრამა მინდა ახლა გადმოგცეთ. Აქ ამოვიდა ტუზის კვერთხები. Agrete ierofanti aq chans adamiani romelis rogorc gitkharit dabrzenebuli chqviani gonieri aka modis ghtis madli indeni kargi karti amovida rom ertbashat khelshi zardameteva me es programa da amitom natsil natsil daskrinet da sheinakhet nakhet natsil natsil daskrinet da sheinakhet ghtis madli modis nu es კარგით, ეს ამოვიღოთ, მოდით უფრო აი ესე რომ გავხატოთ. Აი ნახეთ, ღვთის მადლი ამ სურვილის ასრულებასთან დაკავშირებით. Აი ესეთი სიტუაცია. ეს ერთი პროგრამა ზოგადად რაც მოდის თქვენთვის და მეორე პროგრამა პირად საკითხებთან დაკავშირებით. Აი ესე ჩანხართ ფინანსურად არ ვიცი, შეიძლება ეს ფინანსური სიტუაცია იყოს, რომელიც გაძლიერებთ, ან შეიძლება იყოს ფინანსურად ძლიერი მამაკაცი, რომელიც თქვენს გვერდით დგას. თქვენს გვერდით, აი ამ გაძლიერებული ქალბატონის გვერდით, ჭკვიანი, გონიერი, ნიჭიერი, დიპლომატი ქალბატონის გვერდით. ქალბატონის, რომელიც სიტუაციებს ფლობს უკვე, გესმით, ძალიან მაგარი დიპლომატი ქალია. Da, ai situațiile roi morcilebs da adamianebsats roi morcilebs gesmit indenat didi gamotstileba aqs uge adamianebtan mitkomis ai eseti kalbatoni khart vigatsase ekhla es rezonirdeboda vigatsase enishneba es informatsia didi matloba chemo kargebo rom iqavit chemtan ertat რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ, რომ ხართ ჩემი არხის გამომწერები, ვინც ეხლა იწერთ ჩემს არხს ყველას, დიდ მადლობას ვუხდი. Ყველას დიდ მადლობას ვუხდი. Მადლობთ. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343.
და მირეკეთ, და მიმესიჯეთ, და ვთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით, აი ასე, ტაროსთან კონცენტრირდებით, ყურადღებით და დასვათ შეკითხვებს. Საითაც მიდის თქვენი ფიქრები, იქით მიდის თქვენი ენერგეტიკა და თქვენი ენერგოინფორმაციული ველით. Უკავშირდებით ერთმანეთს, ხო გესმით? Ჯერ ისედაც მთელ პლანეტაზე ყველანი ერთ ინფორმაციულ ველში ვართ ჩართული. Ხო ქონიათ ასეთი შემთხვევა მაგალითად გავიფიქრები ადამიანზე და ამ დროს დაურეკია რაღაცა წუთებში. Და მერე გვითქვამს, რომ აი მე ახლა შენზე ვფიქრობდი და როგორ დაემთხვა. Კი არ დაემთხვა ესეა. Ერთ ინფორმაციულ ველში ვართ და ჩვენი ფიქრები ესმით ადამიანებს. განსაკუთრებით ისეთ ადამიანებს, რომლებიც გულს შემატკივრობენ თქვენ, რომლებიც ახლოს არიან თქვენთან, მაგალითად შეყვარებულები, დედა, შვილი, ოჯახის წევრები, რომლებიც აი გულით არიან თქვენთან, ხო გესმით? აი რაღაცას. Დიდი მადლობა ჩემო კარგებო. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.